ლონდონი, 1977 წელი. კრასიცკი მეინსტრიმულად გამოიყურებოდა იმ ერთ ჯგუფთან შედარებით, რომელიც წმინდა იდეოლოგიურ ომს აწარმოებდა ხმის საშუალებით. ზაუნდს, გაერთიანებული სამეფო, 1977 წელი. Cat, small cat, some cats are fat cats, those cats are bad cats, what we gonna do? სტივ ლეიკმა ზაუნდს შექმნა ერთი მისიით. შეექმნა მუსიკა, რომლის უგულებელყოფა, ათვისება ან კომერციალიზაცია შეუძლებელი იქნებოდა. მათი 1991 წლის სინგლი Cannot Cheat Karma იყო ბუდისტური გავლენის მქონე პანკ ჰიმნი, რომელიც თავს ესხმოდა როგორც კაპიტალიზმს, ასევე პანკ სცენის მზარდ კომერციალიზაციას. ზაუნდს სრულად მუსიკალური ინდუსტრიის მიღმა მოქმედებდა. ისინი თავად პრესავდნენ საკუთარ ჩანაწერებს, თავად ჯავშნდნენ შოუებს და უარს ამბობდნენ ყველა მსხვილი ლეიბლის ინტერესებზე. მათი გამოსვლები დაპირისპირებითი ხელოვნების ნიმუშები იყო. ლეიკი მაყურებელს.